ეს არის ის, რომ ეს იდეები არ არის საკუთრივ ქართულ, რომ ამ იდეებს აქვს რაღაც პრინციპული შეუთავსებლობა ქართულ კულტურასთან. და უფრო მეტიც, რომ არანაირი ისტორია საქართველოში ამ იდეების პრობლემატიზაციას და მით უფრო ქალთა მოძრაობას არ აქვს. მოკლედ, ჩემი ამოცანაა, რომ ეს მითი თუ ეს არასწორი საყვედურები ქართული ფემინიზმის და ქართული კულტურის მიმართ რაღაცნაირად დავამბლივ. რამდენად გამომივა, ამას ლექციის დასასრულს თქვენ თვითონ ნახავთ. ცხადია, ფემინიზმის ისტორია ძალიან ძველია. და ვთქვათ, იმის მიუხედავად ჩვენ ვარქმევთ, ვთქვათ, საფოს პოეზიას ფემინისტურს თუ არა, ის არის ფემინისტური. ამიტომ მე ასე ადრიდან არ დავიწყებ, მე უფრო დავიწყებ იმ მომენტიდან, როდესაც ფემინისტური აზრი და იდეები ფემინისტთან დაკავშირებით, იდეალები ფუგნებავთ საიდკენაც ქალები ისწრაფოდნენ, დაუკავშირდა ქალთა მოძრაობას, ქალების გააქტიურებას. შეიძლება ითქვას ქალების მიერ საჯარო სივრცის ოკუპაციას, ნუ შეგვეშინდება ამ სიტყვის. იმიტომ რომ ეს სივრცე ძალიან დიდი ხნის მანძილზე ჩაკეტილი იყო ქალებისთვის, და სამწუხაროდ ამას დასჭირდა სერიოზული ბრძოლები ქალების მხრიდან ამ სივრცის, საკუთარი სივრცის ოკუპაციას საზოგადოებაში, საჯარო სფეროში. პირველი იდეა, ძალიან მნიშვნელოვანი იდეა, რომელმაც ხელი შეუწყო ფემინიზმს და ქალთა მოძრაობას, ეს არის რაციონალიზმი. რაციონალიზმი, როგორც ასე ვთქვათ, ინტელექტუალური მიმდინარეობა, როგორც ფილოსოფიური მიმდინარეობა, რომელმაც თქვა, რომ ყველა ადამიანს აქვს გონება. და ადამიანის დანიშნულება არის ის, რომ განავითაროს გონება. ადამიანი იბადება არა იმისთვის, რომ შეეწიროს სამშობლოს, შვილებს, ვთქვათ, იქ რაღაც სხვა იდეებს, არამედ იბადება იმისთვის, მისი დანიშნულება არის, რომ მან განავითაროს გონება, გონება, რომელიც არის ყველა ადამიანისთვის უნივერსალური, ანუ საყოველთაოდ მახასიათებელი. სწორედ ამ იდეას ჩაეჭიდნენ მე-17 საუკუნეში ქალები და თქვეს, რომ თუ ყველა ადამიანი გონიერია, და თუ ყველა ადამიანი იბადება იმისთვის, რომ განავითაროს გონება, მაშინ სად არის ქალებისთვის ის ადგილები, სადაც მათ გონება უნდა განავითარო? ასეთი ადგილები მე-17 საუკუნის ევროპაში ქალებისთვის არ იყო, ამიტომ ქალებმა მოითხოვეს ამ ადგილების შექმნა. იგულისხმება საშუალო განათლება და იგულისხმება უმაღლესი განათლება, ხო? ამისათვის, ამ იდეის განხორციელებისათვის კიდე მეორე იდეა იყო ხელი შემწყობი იდეა. ეს არის ლიბერალიზმი, რომელსაც ცოტა ქვემოთაც ვისაუბრებ. ეს არის იდეა, რომელმაც თქვა, რომ თავისუფლება არის ასევე უნივერსალურად საჭირო და უნივერსალურად მახასიათებელი ყველა ადამიანისთვის. ეროვნული თავისუფლება, გადაადგილების თავისუფლება, აზრის გამოთქმის თავისუფლება, შეხედულებათა გავრცელების თავისუფლება და ასე შემდეგ. ეს დამატებითი ხელსაწყო გამოდგა ქალებისათვის იმ სივრცის მოსაპოვებლად, რომელზეც ზემოთ გითხარით, ან საჯარო სივრცეში, სივრცის მოსაპოვებლად, რომელიც მათ, ასე ვთქვათ, ბუნებამ მისცა. და დაიწყო დებატი იმასთან დაკავშირებით, რომ კი ბატონო, მოგძანდით საჯარო სივრცეში, მაგრამ თქვენ ისეთივე განვითარებული გონებით არ ახართ, როგორც არიან მამაკაცები. და დაიწყო აი ამ გონებრივი თუ ინტელექტუალური ჩამორჩენის, ასე ვთქვათ,
რაციონალიდან მსჯელობა ამასთან დაკავშირებით რა იწვევს, ეს არის ქალებისთვის არსებითად დამახასიათებელი თუ ამას განაპირობებს სოციალური რეალობა, თუ ამას განაპირობებს სინამდვილე, რომელშიც ქალები ცხოვრობენ. Ну, ყველაზე მნიშვნელოვანი დებატი ფემინიზმის ისტორიაში ეს არის მერი უილსტონკრაფტსა და ჟან-ჟაკ რუსო შორის დებატი, იცით თქვენ, რომ რუსო განმანათლებელია, მაგრამ მის განმანათლებლურ იდეებში საკმაოდ გაყოფილი აღმოჩნდა ის, რაც უნდა ვასწავლოთ გოგონებს და ის, რაც უნდა ვასწავლოთ ვაჟებს. და ესეთი ყველაზე ხშირად, ასე ვთქვათ, მობრუნავი მისი გამოთქმა ფემინისტების მიერ არის ასეთი, რომ თითქმის ყველა გოგონას ეზარება წერა-კითხვის სწავლა, მაგრამ დიდი სიამოვნებით სწავლობენ ნემსის ხელში დაჭერას. ანუ ფაქტობრივად, ჩვენ რომ გოგონებს ვასწავლოთ მათემატიკა, ფიზიკა, გეომეტრია, იურისპრუდენცია, ვასწავლოთ, მაგრამ ისინი ვერ ისწავლიან. ერთი იმიტომ რომ ჩამორჩებიან, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური უნარები და მეორე იმიტომ რომ მათ ეს არაინტერესებს. და ის სწორედ აქ შევიდა მასთან მერი უილსტონკრაფტი დებატში და თქვა რომ ერთი ჩემს კესთან დაკავშირებით ინფორმაცია მე უფრო მაქვს ვიდრე ბატონ ჟაკს და კარგად ვიცი რა უნარები აქვს ქალებს, მაგრამ თუ რამე ჩამორჩენა არსებობს ქალებისა საზოგადოებაში, ეს არის არა მათი ბუნებითი თვისება, ასეთად კი არ იბადებიან, არამედ ეს არის განპირობებული იმით, რომ ქალებს არ აქვთ ამ ბუნების განვითარების ისეთივე საშუალება, როგორიც აქვთ მამაკაცებს. და არ ჩანს ბოლომდე, ხო? პრაგმატიზმი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმდინარეობა, რომელმაც აი ეს იდეები, რაზეც ვილაპარაკეთ, უკვე დაუკავშირა პოლიტიკას, რომ სახელმწიფო უნდა ფიქრობდეს და პოლიტიკოსები უნდა ფიქრობდნენ იმაზე, რომ ის, რაც აქტუალურია საზოგადოებაში, პრაგმატული იყოს მათთვის. ესე იგი, ის, რაც სასარგებლოა ვთქვათ საზოგადოებისთვის, სასარგებლოვე იყოს პოლიტიკოსებისთვის და ამ ასე ვთქვათ იდეების მოძრაობამ, ამ სამი იდეის მოძრაობამ აქტუალური გახადა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი უფლება ქალებისათვის, განათლების უფლებასთან ერთად ეს არის დასაქმების უფლება. და ამ მხრივ ყველაზე მნიშვნელოვან მოაზროვნეებად ითვლებიან ჯონ სიუარტ მილი და მისი მეუღლე ჰარიეტ ტეილორი, უკაცრავად გადავხდი. ჰარიეტ ტეილორი ჯონ სიუარტ მილს ეკუთვნის ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი ქალის შრომით უფლებებთან დაკავშირებით. ეს არის ქალის დაქვემდებარებულობა, ასეთი ნაშრომი, სადაც მან თქვა, რომ ყველანაირ დაქვემდებარებას და ჩაგვრას, რასაც ქალები განიცდიან საზოგადოებაში, განაპირობებს მათი ეკონომიკური დაქვემდებარება. ის, რომ მათ არ აქვთ შემოსავალი, ის, რომ მათ არ აქვთ შრომის უფლება, ეს არის ყველა სხვა უფლებრივი ჩაგვრის და ყველა, ასე ვთქვათ, დაქვემდებარების საფუძველი. და აი ორი ციტატა, ორივეს გამონათქვამია, როგორც ჰარიეტ ტეილორის, ასევე ჯონ სიუარტ მილის. ყველაზე მთავარი, რაც ამ ნაშრომში მოხდა, რომ ესე იგი ფაქტობრივად ქალის დაოჯახება კულტურათა უმრავლესობაში განაპირობებს იმას, რომ მისთვის უკვე განვითარების პერსპექტივა იკეთება. და თუ რამეს აკეთებს ის და თუ შრომობს, ხო, ეს ნიშნავს შრომას ოჯახისთვის. და თუ გარეთ შრომობს ოჯახის გარეთ, ეს მას კი არ უნდა სჭირდებოდეს, არამედ უნდა სჭირდებოდეს ოჯახის სხვა წევრს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამ აზრთან, ასე ვთქვათ, კორელაციაში უმნიშვნელოვანესი არის ასევე ჰარიეტ ტეილორის გამონათქვამი, სადაც მან თქვა, რომ ოჯახს ამდიდრებს თუ არა ქალის შემოსავალი, ის მაინც უნდა მუშაობდეს.
მას მაინც უნდა კონდეს საკუთარი შემოსავალი, რომ ის ამაღლდეს პარტნიორამდე, ესე იგი, მოსამსახურის პოზიციიდან ამაღლდეს პარტნიორის პოზიციამდე. ხა თანამედროვე საქართველოშიც გაგიგიათ ალბათ, რომ ხვისას დიდარი ქმარი მაქვს, ხო, მე არ მყავს დიდარი ქმარი, ამიტომ იძულებული ვარ ვიმუშაო. ესე იგი, ვისაც ისეთი შეძლებული ოჯახი აქვს და ასე ვთქვათ, დიდარი, რათ გინდა ისედაც ხო ყველაფერი გაქვს, მანქანა გინდა გიყიდია, ნუ იქ მანიკურები გინდა იყიდო, მოგცემს ფულს, ხო, აი რაღაც შუბა თუ გინდა, ასევე გამოართმე ფულს, არანაირი პრობლემა არ არის. აი რატო უნდა იმუშაო, ხო? ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა, რაც შეიძლება ქალმა დაუშვას ცხოვრებაში. ანუ თუ ის დაყვა ამგვარ სატყუარებს, ხო, მაშინ ის იქნება სულ დაქვემდებარებული. იმიტომ რომ ეს მანიკურის ფული პირდაპირ კავშირშია სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ძალადობასთან. ეს არის რაღაცის გამო გაღებული ფული და არ არის ესე მარტივად, რომ ვინც გასცემს ამ ფულს, ყველაფერზე თანახმა. მას აუცილებლად სჭირდება ამის ანაზღაურება სხვა რაღაცეებით, რომელსაც იმედი მაქვს სადაგზე შევეხებით. ეხლა უკან უნდა დავბრუნდეთ აუცილებლად, რომ აი ამ ორი უფლების, ეს არის შრომის უფლება, ანუ ეკონომიკური დაქვემდებარებისა და კულტურული ჩაგვრის, ანუ ასე იგი განათლების უფლების არ მინიჭება ქალებისათვის, ბრძოლამ ამისთვის და ამ უფლებების მოპოვებამ აქტუალური გახადა მათი პოლიტიკური მონაწილეობის და სამოქალაქო აქტიურობის თემა, რადგან გაცნობიერდა, რომ უფლებები არის პოლიტიკურ ძალაუფლებასთან დაკავშირებული. და თუ ქალები არ ცვლიან ძალაუფლებას და ვერ ცვლიან ძალაუფლებას, არ მონაწილეობენ ხელისუფლების ინჟინერიაში, ანუ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, დაკომპლექტებაში, მაშინ ისინი ვერ მოიპოვებენ უფლებას. და აი საჯარო სივრცის მოპოვებაზე, რაც გითხარით, აქ მთავარი და უმთავრესი იყო მათი სამოქალაქო და პოლიტიკური მონაწილეობა, რადგან შეიძლება, მაგალითად, ჯონ სიუარტ მილი ძალიან აქტიური ფემინისტი იყო და ასე ვთქვათ, პროპაგანდას უწევდა ქალების უფლებებთან დაკავშირებულ თემებს, მაგრამ ერთი ყველა ჯონ სიუარტ მილი არ არის და მეორე ჯონ სიუარტ მილი ძალიან ცოტა არის რაოდენობრივად, ხო? ამიტომ ქალები თვითონ უნდა მონაწილეობდნენ პოლიტიკაში და თვითონ უნდა აყენებდნენ პოლიტიკურ დღესდღეობაში იმ საკითხებს, რაც არის მათთვის აუცილებელი. ნუ ხდება ქალების როგორც ფიზიკური ინკლუზია, ანუ ჩართვა პოლიტიკურ დღესდღეობაში, ასევე ეგრეთ წოდებული ქალური თემების შეტანაც პოლიტიკურ დღესდღეობაში და ამაში ძალიან დიდი როლი მიუძღვის ქალთა პოლიტიკურ მოძრაობას, სამოქალაქო და პოლიტიკურ მოძრაობას, ეგრეთ წოდებულ სუფრაჟიზმს, ანუ ქალების ბრძოლას პოლიტიკური მონაწილეობისათვის. ეს არის არჩევნებში მონაწილეობის პასიური ხმისუფლება, ასე ვთქვათ, და აქტიური ხმისუფლება, რადგან სამოქალაქო და პოლიტიკური უფლება ნიშნავს, მე მონაწილეობდე და ხმას ვაძლევდე სხვას, მაგრამ ამავე დროს და ამასთან ერთად აუცილებლად ის ნიშნავს, რომ მეც მქონდეს უფლება ვიყო არჩეული. ესე იგი, ერთი არის ვირჩევდე სხვას ამის უფლება და მეორე არის უფლება მე თვითონ ვიყო არჩეული. აი ეს ორი, ასე ვთქვათ, კომპონენტი აქვს სუფრაჟისტულ მოძრაობას. და ესეთი ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, ფუძემდებელი ამ მოთხოვნისა არის ფრანგული რევოლუციის ერთ-ერთი ძალიან აქტიური მოღვაწე, ოლიმპ დე ბუჟი, რომელმაც ფაქტობრივად პირველმა გააცნობიერა და პირველმა დასვა დღის წესრიგში ქალის უფლებები და ეს უფლებები დაუკავშირა კულტურულ ჩაგვრას. რევოლუციის შემდეგ ერთ-ერთი პირმშო ადამიანის უფლებების სფეროში, ეს არის 1789 წელს,
გამოსული მამაკაცისა და მოქალაქის უფლებათა დეკლარაცია, რომელიც ერთ წელიწადში ოლივ დე ბუჟმა თარგმნა ქალებისათვის და მის დოკუმენტს დაარქვა მან ქალისა და მოქალაქე ქალის უფლებათა დეკლარაცია, რომლის გამო დაისაჯა კიდეც, იცით ალბათ ეს ისტორია, რომ ის გილიოტინაზე დასაჯა რობესპიერმა, და თუ თქვენ დაინახავთ აი რობესპიერის გამონათქვამს ვერ ხედავთ. ესე იგი, ოფიციალურად რა ბრალიც დასდეს, ხედავთ, რომ კანონმა დასაჯა ეს გუნტის თავი მისი სქესისთვის დამახასიათებელი ღირსების დასავიწყებლად. და ქვემოთ არის რობესპიერის აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ნებისმიერი კანონი უნდა ეხებოდეს ყველა ადამიანს თანაბრად. და თუ ეს კანონი ყველა ადამიანს თანაბრად არ ეხება, მაშინ ის არის ტირანული კანონი. ფაქტობრივად ისეთ ბრწყინვალე იდეალებს ქადაგებს, მაგრამ აპრიორი თვლის, რომ ეს ბრწყინვალე იდეები და იდეალები ქალებზე არ ვრცელდება. ის ლაპარაკობს ადამიანებზე, მაგრამ ამ ადამიანებში გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცებს. ეხლა მთავარი უფლებები, რომელსაც ოლივ დე ბუჟმა თავის დოკუმენტში ხაზი გაუსვა, ეს არის თავისუფლების უფლება, რომელიც საკმაოდ საკამათო თემა იყო მე-18 საუკუნეში, საკუთრების უფლება, რაზეც ვისაუბრეთ ჯონ სტიუარტ მილთან და ჰარიეტ ტეილორთან დაკავშირებით, უსაფრთხოების უფლება, რომელიც უკვე ძალადობის თემას უკავშირდება, რომ გარემო, სადაც ქალები იზრდებიან, სადაც რეალიზდებიან, ეს არ არის უსაფრთხო გარემო ქალებისათვის. და ჩაგვრისადმი წინააღმდეგობის უფლება, რომელიც ასევე ძალიან საკამათო იყო ძალიან ბევრ საზოგადოებაში, რომ ჩაგვრა არის, ამას აღიარებდა ძალიან ბევრი ინტელექტუალი და მოაზროვნე, მაგრამ გაჩნია სად არის. თუ ეს ჩაგვრა არის საჯარო სივრცეში, სამსახურში, მასზე ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ თუ ეს ჩაგვრა არის ოჯახში, ეს არის ოჯახის საქმე, ეს არის ხელშეუხებელი ადგილი, ასე ვთქვათ. სწორედ ამ ტიპის ჩაგვრას უნდა დაუპირისპირდნენო ქალები, ამბობდა ოლივ დე ბუჟი. სადაც არ უნდა იყოს ჩაგვრა, მას უნდა დაუპირისპირდნენ ქალები. და ძალიან ბევრი ქალისთვის ეს იყო ისეთი შთამაგონებელი რაღაცა, რადგან ქალებმა იცოდნენ, რომ იჩაგრებოდნენ, არ ქმევდნენ, არ ხშირად, მაგრამ არ ქმევდნენ ამ ჩაგვრას ძალადობას, მაგრამ ვერც კი წარმოედგინათ, რომ მათ ჰქონდათ ამ ჩაგვრისადმი დაპირისპირების და ჩაგვრასთან წინააღმდეგობის გაწევის უფლება. და ეს იყო ძალიან დიდი მენტალური რევოლუცია ფაქტობრივად, რომელიც ოლივ დე ბუჟმა და მისმა შემდგომმა მოაზროვნეებმა გააკეთეს. და ამ იდეებით, ასე ვთქვათ, შთაგონებული მოძრაობები გაიშალა ევროპაში. ძირითადად, დღემდე კამათობენ, ესე იგი, რომელი არის სავანე ამ სამოქალაქო და პოლიტიკური ლიდერობასთან დაკავშირებული იდეების. ნუ ამერიკელები ამბობენ ჩვენ ავართო, ევროპელები ამბობენ ჩვენ ავართო, ამაზე ეხლა ნუ ვიკამათებთ. მთავარი ის არის, რომ ორივე ადგილას, ევროპაშიც და ამერიკაშიც, ეს იდეა არის ძალიან აქტუალური. მე თუ მკითხავთ, ამერიკაში უფრო ადრე მოხდა, და როცა გადავალთ ამერიკულ ნაწილზე გეტყვით, ვიდრე ევროპაში გახდა აქტუალური ეს საკითხი, მაგრამ თუ ავიღებთ ოლივ დე ბუჟს, ანუ საფრანგეთის რევოლუციას, მაშინ გამოდის, რომ ევროპაში უფრო ადრე მოხდა. და დაიწყო ეწოდებული სუფრაჟისტული მოძრაობა, რომლის ესეთი ინგლისელი ლიდერები არიან პანქურსტები, ეს არის დედა, ემილინ პანქურსტი და მისი ქალიშვილები, ადელ პანქურსტი, სილვია პანქურსტი და კრისტაბელ პანქურსტი, რომლებმაც დაიწყეს, ასე ვთქვათ, ბრძოლა იმისათვის, რომ ინგლისში ქალებს მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. აქ ძირითადად ლაპარაკი იყო ამ ეტაპზე, პასიური ხმის უფლებაზე. და ამერიკაში ეს ორი ქალი იყო, ელისაბეთ სტენტონი და სიუზან ენტონი, რომლებმაც 1848 წელს პირველად გახადეს აქტუალური ეს თემა,
ცნობილი ესეთი სენეკა ფოლსის შეკრება არის, სადაც მიიღეს დეკლარაცია და ხაზი გაუსვეს ქალების პოლიტიკური მონაწილეობის მნიშვნელობას პოლიტიკურ პროცესში და ზოგადად სახელმწიფოს მშენებლობაში. აი ეს მეორე ქალი ელის პოლი, ეს უკვე არის მეოცე საუკუნის 10-იანი წლების სუფრაჟიზმის წარმომადგენელი, ანუ ეს არის მეორე ტალღა ამერიკაში და სწორედ ელის პოლის და მისი თანამოაზრეების დამსახურება არის. ასევე ელიზაბეთ სტენტონის და სუზან ენტონის პერიოდის ქალებისაც, პერიოდში ჯერ კიდე ცოცხლები იყვნენ და აქტიურობდნენ, რომ 1920 წელს ამერიკაში ქალებმა მიიღეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება. რამდენიმე შტატში ცოტა ადრე იყო ეს მიღწეული, მაგრამ მთელი ამერიკის მასშტაბით 20 წელს მოხდა და ძალიან სერიოზული გამოსვლები იყო. არ ვიცი რამდენად ხართ 10-იანი წლების ამერიკის ისტორია რამდენად წაგიკითხავთ, სერიოზული კომპონენტი იყო 10-იანი წლების სოციალური მოძრაობისა ამერიკული სუფრაჟიზმი. და ეს არის, ასე ვთქვათ, ეს ვერ ხედავთ თქვენ ამას. ხო, ნუ 1 და 9 უნდა იგულისხმოთ წინ, დანარჩენი წერია. აი ესეთი სტატისტიკა არის, მოკლედ და ხედავთ, რომ ამერიკაში 1869-70-იან წლებში რამდენიმე შტატში ჰქონდათ ქალებს არჩევნებში მონაწილეობის უფლება, მაგრამ მთელი ამერიკის მასშტაბით მათ მიიღეს 1920 წელს, აი ამ ორი ტალღის სუფრაჟისტის გამოყენებით. სუფრაჟისტიც არის განსხვავებები სხვათა შორის. ერთი არის, შეგვიძლია დავარქვათ ისეთი მშვიდობიანი სუფრაჟიზმი, ესეთი მოდუდუნე ქალები სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ და არის მებრძოლი სუფრაჟიზმი, მილიტანტიზმი, რომელიც ნუ არ ერიდება ისეთ ძალიან აგრესიულ გამოსულებს, ესე იგი შევარდნებს სენატორებთან და დაწვას რაღაცა ისეთი მათთვის არასასურველი რაღაც ადგილების და ასე შემდეგ. როგორი დამოკიდებული ვართ ტექნიკაზე, ხო ხედავთ? თავარი ესეთი გაწითლებული ადგილები, არ ჩათვალოთ, რომ ეს რაღაცა ევროცენტრისტულია, მაგრამ რეალობა არის ასეთი, რომ ნუ ევროპაში ქალების პოლიტიკური მონაწილეობა ყველაზე მაღალია, ნუ ყველაზე დაბალი არის არაბულ ქვეყნებში 9%, 9.1%. სკანდინავიის ქვეყნებში ყველაზე მაღალი არის, აქვს სკანდინავიის ქვეყნებს მოგეხსენებათ თავისი სპეციფიკა, ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს ქალების პოლიტიკურ მონაწილეობას და იქ ზოგადად, ასე ვთქვათ, სოციალიზმიც როგორც იდეა ახდენს გავლენას ქალების პოლიტიკურ მონაწილეობაზე. და ახლა უნდა გადავიდეთ სოციალიზმზე ზოგადად და რაღაცნაირად ჩვენს საბჭოთა ისტორიასაც უნდა შევეხოთ. Ну, სოციალისტი ქალებისთვის ესეთი სამაგალითო ნაშრომი იყო ავგუსტ ბებელის, აი ეს ნაშრომი, რომელიც 1878 წელს გამოვიდა, ქალი და სოციალიზმი, მაგრამ ყველა დანარჩენი სოციალისტებისაგან და განსაკუთრებით ბოლშევიზმთან და კომუნიზმთან დაკავშირებული სოციალისტებისაგან ეს ნაშრომი ძალიან განსხვავდება იმითი, რომ აქ იყო მთავარი განსახილველი საკითხი, რომ ქალი რომ იჩაგრება, ეს არის კაპიტალიზმის ბრალი თუ ეს არის
კულტურის ბრალი, პატრიარქატის დავარქვათ ესე მაშინ არ ერქვა, მაგრამ პატრიარქატის ბრალი, კულტურული ნორმების ბრალი, თუ ეს არის პოლიტიკური და ეკონომიკური სისტემის ბრალი. აი ესეთი განსხვავება არის ადრეულ სოციალისტებსა და გვიანდელ სოციალისტებს, ბოლშევიკებსა და ფაშისტებს შორის, ხო? ავგუსტ ბებელი თვლიდა, რომ ქალს ეკონომიკური და პოლიტიკური სისტემაც ისეთივე დაირად ავიწროვებს, როგორც კულტურა მთლიანად. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა ქალის განთავისუფლება, მაშინ ის უნდა გავათავისუფლოთ ეკონომიკურადაც, მაგრამ უნდა შევცვალოთ კულტურული ნორმებიც, რომლებიც დაკავშირებულია ქალთან. Ну, მას არ როგორც გითხარით, არ ეთანხმება ძალიან ბევრი სოციალისტი და სოციალ-დემოკრატი, მათ შორის კლარა ცეტკინიც, რომელიც ამბობს, რომ თავარი ინსტრუმენტი, მოკლედ, რომელიც ქალის ჩაგვრას განაპირობებს, ეს არის ეკონომიკური ინსტრუმენტი და რომ ქალს ჩაგვრავს კაპიტალიზმი და რომ სოციალიზმში ქალები, ასე ვთქვათ, გაბედნიერდებიან და განთავისუფლდებიან. ძალიან საინტერესო მოღვაწე არის, ამას მე მგონი თალკე ლექცია სჭირდება, კოლონტაი, ალექსანდრა კოლონტაი, რომელსაც ძალიან ბევრი ნაშრომი ეკუთვნის, რამდენიმე მათგანი ქართულადაც არის თარგმნილი. ქართულად არის თარგმნილი მისი ნაშრომი „ქალის ადგილი მეურნეობის ევოლუციაში“, ანუ ის აღწერს, ასე ვთქვათ, ქალების ადგილს ადრეული საუკუნეებიდან ვიდრე მე-19 საუკუნემდე და აჩვენებს, რომ იმის მიხედვით რა როლი ჰქონდათ ქალებს მეურნეობაში, განსხვავდებოდა ქალების ჩაგვრის ინტენსივობა. თუ ისინი მოღვაწეობდნენ მეურნეობის იმ სფეროებში, რომელიც მნიშვნელოვანი იყო ოჯახისთვის და საზოგადოებისთვის თანაბრად, მაშინ ისინი ნაკლებად იჩაგრებოდნენ, მაგრამ ისეთ ეპოქებში, როდესაც ეს ფუნქცია მათ წაართვეს, ქალებს წაართვეს მამაკაცებმა, უკვე დაიწყო მათი ჩაგვრა. ახლა სხვა ნაშრომებიც გახსენდებათ ალბათ, ეს არის ენგელსის ძალიან ცნობილი ნაშრომი ოჯახის კერძო საკუთრებისა და სახელმწიფოს წარმოშობის შესახებ, სადაც სწორედ ამაზე არის დებატი, რომ ქალები, ასე ვთქვათ, ჩაგვრა დაიწყო მათ იმის შემდეგ, როდესაც მათ აი ამ მეურნეობაში და კულტურაში ესეთი მნიშვნელოვანი როლის და მნიშვნელოვანი ფუნქციაში შეეცილნენ და შემდეგ უკვე ჩამოართვეს მამაკაცებმა. კოლონთაის ასევე ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი დამსახურება არის ის, რომ აი ვთქვათ, ეროტიკასთან და ქალის სექსუალობასთან დაკავშირებული თემები მან გახადა აქტუალური. ახლა იმ პერიოდის, წარმოიდგინეთ, რევოლუციის შემდგომი საბჭოთა სივრცე, 20-იანი წლები და თუ რამენაირად იცნობთ აი საბჭოთა კავშირის შექმნამდე და ოდნავ გვიანაც, ну, ხელოვნების ისტორიას და თქვა, თქვენ აუცილებლად გადაგახსენდებათ რაღაც ნაწარმოებები, კინოფილმები, სადაც ქალის, ასე ვთქვა, ეროტიულობა და ზოგადად სექსუალობა, როგორც თემა, საკმაოდ აქტუალური იყო. ასევე კოლონტაის დამნიშნულოვანი, ასე ვთქვა, შენატანი არის ის, რომ მან თქვა, რომ რევოლუცია ზემოდან, ეს არ არის რევოლუცია. და რომ რევოლუცია აუცილებლად უნდა მოხდეს ქვემოდან. და ну, ახლა ესეთი ცნობილი, ვთქვათ, ჩადრის მოხდის კამპანიები, იცით ალბათ, საბჭოთა კავშირის პერიოდში ინსპირირებულია კოლონტაის იდეებით და მას შემდეგ, რაც, ასე ვთქვათ, კომუნისტებმა და ბოლშევიკებმა დაინახეს, რომ ამ ქალ შეეძლო რაღაცა, სწორედ დაეწყო რევოლუცია ქვემოდან, სასწრაფოდ ჩამოაშორეს პოლიტიკას. უნდა გადავხდეთ, ასე ვთქვათ, მეორე მსოფლიო ომი უნდა გამოტოვოთ. ზოგადად მეორე მსოფლიო ომიც, მეორე მსოფლიო ომამდე პერიოდიც განსაკუთრებით საბჭოთა კავშირში ძალიან აქტუალურია და რეპრესიების პერიოდიც, მაგრამ ну, ამას აქვს სხვათა შორის ქალური კონტექსტი, მაგრამ ну,
ეს სხვა თემა არის და სხვა დროს დიდი სიამოვნებით შემიძლია ამაზე ვისაუბრო, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც სიმონ დე ბოვუარზე გადასვლამდე მინდა გითხრათ, რომ მილიონობით ადამიანის სიცოცხლე და მსხვერპლი დასჭირდა კაცობრიობას იმისათვის, რომ დაესვა კითხვა განმეორებით, რა თქმა უნდა, ეს კაცობრიობის ისტორიაში მრავალჯერ დაისვა, მაგრამ პარადოქსი რომ გაჩვენოთ, თითქმის ყოველთვის ადამიანს კაცობრიობა უბრუნდებოდა ძალიან მნიშვნელოვანი ხოცვა-ჟლეტების, ადამიანების მასობრივი განადგურების შემდეგ. და ეს სპეციფიკა ნამდვილად აქვს ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულ დოკუმენტებს ზოგადად და ქალის უფლებებთან დაკავშირებულს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ყველა ომის და ყველა ასე ვთქვა სერიოზული დაპირისპირების მთავარი მსხვერპლი, თან ისეთი მომლოდინე მსხვერპლი შემიძლია ამას დავარქვა, არის ხოლმე ქალი. ის ნაკლებად იწყებს ასე ვთქვა აგრესიას, ნაკლებად არის ინსპირატორი ომებისა და დაპირისპირებების, ასე ვთქვათ, მაგრამ თუ მსხვერპლებს დავთვლით, რაც თავისთავად სისულელით მიმაჩნია, ქალები შეადგენენ აი ამ დიდი, ასე ვთქვათ, ხოცვა-ჟლეტების სერიოზულ მსხვერპლს. და სწორედ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც დაიწყო დებატი აი ამ ადამიანის უფლებებთან, ზოგადად ადამიანის დანიშნულებასთან დაკავშირებით, რომ რისთვის იბადება ადამიანი, რა არის მისი დანიშნულება, რა შეუძლია ადამიანს, შეცვლის თუ არა ადამიანის ამ ყაროს უკეთესად, ეგზისტენციალური ასე ვთქვათ პრობლემატიკა, სწორედ ამ დისკურსში დაიბადა ფემინიზმში ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა, ძალიან მნიშვნელოვანი მანიფესტი, შემიძლია ასე ვთქვა, ეს არის სიმონ დე ბოვუარის მეორე სქესი, რომელიც არის ფუნდამენტური ნაშრომი ამ სფეროში და მე თუ მკითხავთ, ბოვუარის შემდეგ არც არაფერი შექმნილა ისეთი, არ შეიძლება ბოვუარი გაღრმავდა, შეიძლება რაღაცა კუთხეებიდან შემოუარეს ფემინისტებმა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაშრომი და ინსპირატორი სხვა ფემინისტებისათვის. ყველაზე მნიშვნელოვანი და ესეთი არსებითი, რაც მინდა ბოვუართან დაკავშირებით გითხრათ, რომ მან თქვა, რომ ქალს, როგორც ის ჩვენ გვაქვს კულტურათა უმრავლესობაში, როგორც მოცემულობა, როგორც ასეთი, ეს არის კულტურის პროდუქტი, კულტურის მთლიანად. და ისეთი ძალიან გავრცელებული მისი ნაშრომი, რომ ქალებად კი არ იბადებიან, არამედ ქალები ხდებიან, ეს ნიშნავს სწორედ იმას, რომ ქალის ამგვარობას, როგორია ის განვითარებულია, ჩამორჩენილია, ვთქვათ, დამფრთხალია, თამამია, პროგრესულია, კონსერვატორია, ამას განაპირობებს არა ქალური ბუნება, ასე ვთქვათ, როგორც ამტკიცებდა ძალიან ბევრი მოაზროვნე, არამედ ამას განაპირობებს კულტურა, როგორც მანუფაქტურა, რომელიც აწარმოებს ქალს ასეთად, როგორც ის არის. და ამიტომ მან დაიწყო კულტურის სხვადასხვა წერტილების, სხვადასხვა ფენომენების, ასე ვთქვათ, შეჯანჯღარება. საკმაოდ ისე აგრესიულად, ისე რომ ძალიან ბევრი ფრანგი იმ პერიოდის საფრანგეთში, მათ შორის მაგალითად კამიუ, ამბობდა, რომ ბოვუარმა შეარცხვინა საფრანგეთი. ესე იგი, მან დაწერა ისეთი რამე ფრანგულ კულტურაზე, რომ ფრანგები შეარცხვინა. მაგრამ ბოვუარი ამას არ თვლიდა და ძალიან ბევრი მისი მიმდევარი, რადგან თვლიდა, რომ ასეთი შეჯანჯღარება კულტურას ნამდვილად სჭირდება, რადგან ჩაგვრა ისეთივენაირად შეიძლება იყოს უნივერსალური, როგორც ვთქვათ, სიყვარული და სათნოება და ასე შემდეგ, და რომ არა ასეთი სერიოზული კრიტიკა და ასე ვთქვათ შესვლა აი ამ კულტურულ ფენომენებში, ეს ჩაგვრა გაგრძელდება უსასრულოდ. აღზრდის სისტემა სერიოზული კრიტიკის საგნად აქცია ბოვუარმა. ფაქტობრივად მან გააშიშვლა მთელი ეს აღზრდის სისტემა, ისევე როგორც გააშიშვლა თვითონ ქალიც, რადგან თქვა, რომ
ვთქვათ, ქალის ვნება კულტურათა უმრავლესობაში ზოგადად არ არის, ესე ვთქვათ, ვნების კომპონენტი. ვნება ძირითადად არის მამაკაცური. სექსუალობა არის მამაკაცური ფენომენი. მამაკაცმა უნდა მოინადიროს ქალი და აქ მთავარი წამყვანი არის მამაკაცის სურვილი, მისი ვნება, მისი სექსუალობა, მისი მისწრაფება და არა ქალის ვნება და მისწრაფება. და რომ ქალი თვით დგენას და თვით რეალიზაციას ახორციელებს მამაკაცთან მიმართებაში და რომ ის ძალიან იშვიათად არის სუბიექტი, ის ყოველთვის არის ობიექტი, რომელიც არ უნდა დაიმორჩილოს, ან ჭკუა უნდა ასწავლოს, ან უნდა გაწვრთნას, ან უნდა მოიწონოს, ან უნდა დაიწუნოს მამაკაცმა. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალის სუბიექტად ქცევის პროცესი და ეს არის ინტელექტუალური პროცესი. პირველ ყოვლისა, შეიძლება ასე ითქვას, თუმცა პირველადობა, მეურადობა ცოტა საკამათოა, მაგრამ თუ არ მოხდა ინტელექტუალური შეცვლა შეხედულებისა და სუბიექტივად, სუბიექტად ქცევა, პიროვნებად ქცევა ქალისა, ბუნებრივია, რომ ის ვერ იქნება შემოქმედი, ხო? ვერ იქნება აქტორი, მოღვაწე, ვთქვათ, შემოქმედი და ასე შემდეგ. ამიტომ ბოუარის, ასე ვთქვათ, ამ ნაშრომში სერიოზული კრიტიკა ეხება აგრეთვე პოეზიასაც, ეხება მითებს, ეხება ისტორიას, სამართალს, აღზრდის სისტემას, მწერლობას, რომლის მიმართაც ის ძალიან კრიტიკულია, რადგან თვლის, რომ მწერლობაც, რომლისგანაც ძალიან ბევრი ადამიანი სწავლობს, ხო, ვთქვათ, ქცევის მოდელებს, აგებს მის იდეალებს, შეხედულებებს, რომ ეს არის დომინანტურად პრო მამაკაცური, ასე ვთქვათ, სფერო და მამაკაცური შემოქმედება, რომელიც ისევე აწარმოებს ქალის ამგვარობას, როგორც გითხარით, ვიდრე მითები, ვთქვათ, და ისტორია და სამართალი. და შემდეგ უნდა გადავხდე ძალიან ხტუნვამდე მიწევს, ასე ვთქვათ, ეპოქებიდან, რადგან აი ეს შუალედი, რომელსაც ვტოვებ, აქაც ძალიან ბევრი რაღაც საინტერესო ხდება, მაგრამ თემა დიდია მოგეხსენებათ და ის პერიოდიც, რომელზეც მე ვსაუბრობ, საკმაოდ დიდია, მრავალ საუკუნეს მოიცავს და ამიტომ რაღაცები შემოკლება მიწევს. და შემდეგ უკვე მოდის 60-იანი წლები, 70-იანი, პოსტმოდერნი, სადაც უკვე ქალის სექსუალობა, სხეული, სურვილი, ქალის მენტალობა, ასე ვთქვათ, ხდება უფრო დიდი განშჯის საგანი, არის სერიოზული, ასე ვთქვათ, ჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ რაციო არ არის უნივერსალური, რაციო შეიძლება ყველას აქვს, მაგრამ არის ირაციონალური რაღაცეებიც, ირაციონალური შინაარსები, ირაციონალური წვდომის უნარი, ვთქვათ, რომელიც ქალებს აქვთ, შეიძლება მამაკაცებსაც აქვთ, მაგრამ ქალებს აქვთ უფრო ინტენსიურად, ან აქვთ განსხვავებულად, ვიდრე ეს შეიძლება კონდეს მამაკაც. და აი ეს თემები, რომელიც ჩამოთვლილია და ცოტა ხანს გადროვებთ, რომ წაიკითხოთ, ფაქტობრივად ეს არის ის თემები, რომელიც 60-იანი და შემდეგი პერიოდის, პოსტმოდერნიზმის პერიოდის ფემინიზმში არის ძალიან აქტუალური. ეს ნაშრომი, ქეით მილეტის სექსუალური პოლიტიკა, 1970 წელს გამოცემული, არის ამ თემებში, რომელიც ზემოთ იყო ჩამოთვლილი, ძალიან მნიშვნელოვანი შენატანი და შენატანი იმაში, რომ პატრიარქატის კრიტიკად თუ მანამდე განიხილებოდა მხოლოდ ქალისა და მამაკაცის, მამაკაცის მიერ ქალის ჩაგვრა, ერთი სქესის მიერ მეორეს ჩაგვრა, ქეით მილეტმა გახადა აქტუალური ერთი ასაკის, ერთი თაობის მიერ მეორე თაობის ჩაგვრა და ეს, ასე ვთქვათ,
სტრატეგიები, ესე იგი, სქესური სტრატეგიები ვთქვათ, რომელსაც ერთი სქესი მეორის მიმართ იყენებს ამ დებატში, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოტოვოთ ასევე პატრიარქატის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, როდესაც ერთი ასაკი, ერთი თაობა ჩაგრავს მეორე თაობას და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ქეით მილეტის აზრით. ასევე არ არის ფემინიზმი ერთგვაროვანი, განსაკუთრებით აი ამ პოსტმოდერნის პერიოდში და ისეთი საკამათო საკითხებიც ვთქვათ, რომელიც ფემინისტებმა თითქოს უკვე ამოხსნეს, ან წერტილი დასვეს, აი მაგალითად რეპროდუქციასთან, ქალის რეპროდუქციულ ფუნქციასთან დაკავშირებული საკითხები, ხო? ფემინისტების დიდმა ნაწილმა თქვა, რომ ქალის ჩაგვრის, ასე ვთქვათ, თავი საფუძველი ეს არის მისი კულტურულად დამოკიდებული როლი. ის რომ მან უნდა აწარმოოს და კვლავ აწარმოოს კულტურა, ანუ ასე ვთქვათ, განაყოფიეროს და გაამრავლოს კულტურა, ხო? და რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და საფუძველი მისი ჩაგვრისა. აი ესეთი თემებიც კი ნაწილმა ფემინისტებისა და აი განსაკუთრებით აი ეს ადრიან რიჩის ქალად დაბადებული, რომელიც 1877 წელს გამოვიდა, ეჭვში აქვს ამ ტიპის სწორხაზოვნებაში და ის ამბობს, რომ რატომ არ შევხედოთ ვთქვათ ქალის რეპროდუქციულ როლს იმ კუთხით, რომ სწორედ ეს რეპროდუქციული ფუნქცია აქცევს ქალს სამყაროს ნაწილად, უნივერსუმის ნაწილად და რატომ ვთქვათ, რომ ეს არის ჩაგვრა. ქალს ჩაგვრავს არა რეპროდუქციული ფუნქცია, არამედ ის, რომ ამ რეპროდუქციულ ფუნქციას აკონტროლებენ სხვები. ის როდის გააჩენს თუ არა, რამდენს გააჩენს და ასე შემდეგ, რომ ეს კონტროლდება კულტურის სხვა აქტორებისგან, სხვებისგან და არა თვითონ ქალისგან. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადრიან რიჩის შეხედულებაში და ჩვენ გადავდივართ უკვე ქართულ ფემინიზმზე ორმა მთავარმა, ასე ვთქვათ, პროცესმა განაპირობდა საქართველოში ფემინისტური იდეების და ქალის უფლებების გააქტიურება. ეს არის ქალების წასვლა ევროპაში, დავით ერისთავს აქვს კიდევაც ასეთი პიესა „წასვლა ევროპაში“, სადაც თავარი გმირი, რომელსაც ოჯახი უპირებს, რომ გაათხოვოს, იპარება ევროპაში სასწავლებლად. და ეს შეიძლება, ასე ვთქვათ, ესეთი ხატოვანი განსახიერებად ვაქციოთ იმ პროცესისა, რომელზეც ახლა ვაკვირებრო დავიწყო საუბარი. ქალების წასვლა ევროპაში, ეს იყო ამ იდეებთან ზიარების პროცესიც ამავე დროს და ამ იდეების ჩამოტანა საქართველოში. მაგრამ იდეები, რომლებიც, ასე ვთქვათ, მათ ჩამოიტანეს საქართველოში, კულტურულად რომ უცხო ყოფილიყო საქართველოსთვის, ან პრინციპულად შეუთავსებელი ქართულ კულტურასთან, მაშინ ის არ გამოიწვევდა ქალებშიც და სხვა შორის არა მარტო ქალებში, არამედ მამაკაცებშიც და მე-19 საუკუნეს აქვს ეს სპეციფიკა, რომ ძალიან ბევრი მამაკაცი არის ფემინისტი, ანუ პროქალური, რომლებიც ხედავენ ქალების საზოგადოებრივ, სამოქალაქო, პოლიტიკურ მონაწილეობას როგორც რესურს პროგრესისათვის, როგორც რესურს განვითარებისათვის, არა მხოლოდ ქალებისთვის, არამედ მამაკაცებისთვის, ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის, სახელმწიფოსთვის, საზოგადოებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და ასე შემდეგ. ანუ ამ, ასე ვთქვათ, პროცესის და ამ პროცესში მამაკაცების მხარდაჭერა ასევე მე-19 საუკუნეში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს ქალები არის, ასე ვთქვათ, პირველი ევროპელები, რომლებზეც სათითაოდ სამწუხაროდ ვერ შევჩერდებით, თუმცა თითოეული მათგანის ბიოგრაფია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე მეორე პროცესი, რომელმაც ასევე განაპირობა საქართველოში ამ თემის გააქტიურება, ეს იყო ევროპული ტექსტების თარგმნა. განმანათლებლური ტექსტების,
როგორც მამაკაცების ასევე ქალების ტექსტები, რომლებიც ეხებოდა ქალების დასაქმების უფლებას, ქალების საკუთრების უფლებას და რომლებიც ეხებოდა მათ სამოქალაქო და პოლიტიკურ მონაწილეობას და ასევე ევროპელების ჩამოსვლას საქართველოში და ევროპელების ჩამოსვლას საქართველოში რუსებისაგან განსხვავებით ატარებდა შემდეგ სპეციფიკას. ისინი ქართულ კულტურას უყურებდნენ როგორც ნათესაურ კულტურას, როგორც საინტერესო კულტურას და თქვათ ესეთი მათთვის მიუღებელი ან უცხო ფენომენებიც, რომელიც ხდებოდათ საქართველოში, ეუცხოებოდათ, ან თქვათ არ მოსწონდათ, ხო? ამ ყველაფერს ისინი ხედავდნენ როგორც შემეცნებით ამოცანას, როგორც ამოცანას, რომელიც უნდა გაეღოთ. რუსები კიდე ამას ყველაფერს დასცინოდნენ და განიხილავდნენ ქართველებს და ქართულ კულტურას როგორც რაღაც ველურს, რომელიც მათ უნდა, ასე ვთქვათ, მოერჩულებინათ, ხო? ამიტომ რუსული პოლიტიკა შემდეგ უკვე ბოლშევიკური პოლიტიკისგან დიდად არ განსხვავდებოდა და პრინციპში ეს ერთი და იგივე ფენომენებია ჩემი აზრით და იმედი მაქვს არა მხოლოდ ჩემი აზრით. მაგალითად ისეთი ქალები როგორიც იყო მარჯორი უორდროპი, მის სახელთან არის ერთ-ერთი სერიოზული დებატი და პოლემიკა ქალისუფლებებთან დაკავშირებით საქართველოში, რომელიც 1894 წელს გაიმართა, ძალიან საინტერესო პოლემიკა. ბერტა ზუტნერი, რომელიც 8 წლის განმავლობაში ცხოვრობდა საქართველოში და ბუნებრივი ეს იდეები ჩამოქონდა, მისი ერთ-ერთი მთავარი ნაშრომი დაუშვით იარაღი, რაღაცა ფრაგმენტი იბეჭდებოდა ქართულ იმ პერიოდის პრესაში. ჰარიეტ ტეილორისა და ჯონ სტიუარტ მილის ნაშრომის „ქალთა განთავისუფლება“ ერთ-ერთი პატარა ფრაგმენტი ასევე ითარგმნა და დაიბეჭდა საქართველოში და ასევე აი ამ ქალის, რომლის სახელი და გვარი ახლა დამავიწყდა, შრომის უფლებებთან დაკავშირებით. ასევე ითარგმნა და სწორედ აი ამ ქალის სადაც გამახსენდება, დამსახურება არის ის, რომ აი ეკატერინე გაბაშვილზე როცა გადავალთ იქ გეტყვით აუცილებლად, რომ შრომის უფლება გახდა ძალიან მნიშვნელოვანი და ის დაუკავშირდა განათლების უფლებას. ანუ ეს იყო ევროპული იდეების, აი განათლების უფლების და შრომის უფლების, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დაკავშირება სწორედ აი ამ ნაშრომების თარგმნიდან გამომდინარე. ის რაც ჩვენ მოუყევით ევროპულ და ამერიკულ კონტექსტთან, კონტექსტთან დაკავშირებით, ნუ სამი ქალი არის ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ საქართველოში განათლების უფლების, შრომის უფლების და სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების, ანუ არჩევნებში მონაწილეობის უფლების მოპოვებისათვის. ბარბარა ჯორჯაძე არის ერთ-ერთი პირველი, არა ერთადერთი, ერთ-ერთი პირველი, რომელიმაც საკუთარი ბიოგრაფიით მან თვითონ, ასე ვთქვათ, ქალები, მათი შემოქმედება, ქალი პოლემისტი, ქალი დრამატურგი აქცია ქართული კულტურის ნაწილად. და სამწუხაროდ ქართულმა კულტურამ ის დაიმახსოვრა მხოლოდ როგორც სამზარეულო წიგნის ავტორი, თუმცა ესეც არ არის, ასე ვთქვათ, ხელწამოსაკრავი. თუ თქვენ ეს ნაშრომი გინახავთ, მისი სამზარეულო წიგნი, თქვენ ნახავთ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული ნაშრომი. ამბობენ მკვლევარები, რომ იქ არის ძალიან ბევრი ისეთი სცენარის სახელწოდება, ვთქვათ, ძალიან ბევრი ისეთი კერძის სახელწოდება, რომელიც მხოლოდ ამ სამზარეულო წიგშია და სხვაგან არსად. ანუ ესეთი კვლევის თვალსაზრისით ეს ნაშრომი ასევე იძლევა ძალიან სერიოზულ საფუძველს. ეკატერინე გაბაშვილი, რომელიც არის ძალიან საინტერესო მოღვაწე, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების, რომელიც ერთ-ერთი ძალიან სერიოზული საგანმანათლებლო და განმანათლებლური მოძრაობა იყო საქართველოში, დღემდე სხვათა შორის ძალიან სუსტად შესწავლილი ძალიან მნიშვნელოვანი მოძრაობა. მისი დამფუძნებელი არ იყო, მაგრამ ერთ-ერთი წევრი იყო. ძალიან სერიოზული მოღვაწე და ძალიან სერიოზული კრიტიკოსიც, სწორედ ქალის უფლებების
თვალსაზრისით ამ მოძრაობის, რადგან ეს წერაკითხვის გამორჩეულებელი საზოგადოება ძალიან დიდი ხნის მანძილზე პირდებოდა ქალების განათლებისთვის, სახსრების გამოყოფას, მაგრამ ეკატერინე და მისი თანამოაზრეები, მათ შორის წერაკითხვის გამორჩეულებელი საზოგადოების წევრები, მიხვდნენ, რომ ეს არის სრულიად მითი, რომ წერაკითხვის გამორჩეულებელი საზოგადოება ოდესმე ქალების განათლებას დააფინანსებს, ამიტომ მათ მოიფიქრეს და შექმნეს ეგრეთ წოდებული პატარა საწარმო, ეკატერინეს სკოლის სახელით წოდებული, სადაც ისინი რაღაცებს აწარმოებდნენ, კერავდნენ, ქარგავდნენ და ასე შემდეგ, იმას ყიდიდნენ შემდეგ და რაც სჭირდებოდა განათლებისთვის, თვითონ იძენდნენ. ეს თვითონ ამ სკოლის დაარსების ისტორია, იქ მოღვაწე ადამიანები კიდე, როგორც გითხარით, ცალკე თემა არის. და შემდეგი მოღვაწე პირველი ორისგან განსხვავებით, ვერც ეკატერინემ და ვერც ბარბარემ, ბარბარეს საშინაოდან მან თვითონ ისწავლა ყველაფერი, რაც სჭირდებოდა და რაზეც ხელი მიუწვდებოდა. ეკატერინემ დაამთავრა გორის სასწავლებელი, მაგრამ უმაღლესი განათლება მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, ვერ მიიღო. და ამ პირველი ორისგან განსხვავებით, კატო მიქელაძე არის ადამიანი, რომელსაც მოახერხა ამ განათლების მიღება თან ევროპაში, ბრიუსელის სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტი დაამთავრა მან და რაც თავარია იცხოვრა რამდენიმე წელი პარიზში, გაიცნო ძალიან ბევრი იმ პერიოდის, ასე ვთქვათ, სუფრაჟისტი. ეს იდეები და არა მხოლოდ სუფრაჟისტთან დაკავშირებული, ქალის ჩაგვრასთან დაკავშირებით, პროსტიტუცია, შრომის უფლებები, ძალადობასთან წინააღმდეგობის სტრატეგიები, რომელიც ძალიან აქტუალური იყო 10-იანი წლების ევროპაში, ეს იდეები ყველაფერი ჩამოიტანა საქართველოში და შექმნა სერიოზული უკვე მოძრაობა, რაც ვთქვათ ეკატერინეს ჯგუფის ქალებს შეიძლება მოძრაობის სახელი არ დავარქვათ, ისეთი მკაცრი აზრით, მაგრამ კატო მიქელაძის, ასე ვთქვათ, მიერ გაშლილი მოძრაობა ნამდვილად იყო ქალთა მოძრაობა, რომლის შედეგი იყო სწორედ დამფუძნებელ კრებაში ქალების პოლიტიკური მონაწილეობა. ხუთი ქალი დამფუძნებელ კრებაში, რომელთა ბიოგრაფიები ასევე საინტერესოა, მაგრამ ერთ უნდა მითხრა, რომ სულ 10 წუთი მაქვს და ეს 10 წუთი მე მგონი ამოვწურე. თუ შეკითხვები გექნებათ, სიამოვნებით მოგესმით. დიდი მადლობა. გისმენთ. კი ბატონო. ფილმ კრამერი კამერის წინააღმდეგ ცემულია, დაცემულია უკვე პატრიარქატი. დია. ნასიტყვით, ეს პროცესი გრძელდება და ალბათ კაცები აღმოჩნდებიან ძალიან ისეთ ვითარებაში, როგორც კრამერი აღმოჩნდა. მე პირადად მაგალითად ეს ფორმალობაში აღმოჩნდა. ხო, რა ვიცი, იცით რა, მე ასე არ დავარქმევდი ამ პროცესს. მე ვფიქრობ, რომ ის ისტორია, რაზეც მე ვილაპარაკე, საჯარო სივრცის მოპოვების ისტორია, ძალადობასთან წინააღმდეგობის და მასთან დაპირისპირების ისტორია, ეს ისტორია გრძელდება უბრალოდ. ეპოქების მიხედვით სხვადასხვა სახეს იღებს. საქართველოშიც აქვს მას თავისი ისტორია და აქვს თანამედროვე ისტორია. პატრიარქატი იყო ძალიან დიდხანს, ამიტომ მასთან დაპირისპირება და ესე იგი ჩაგვრასთან ჩაგვრასთან დაპირისპირება და წინააღმდეგობის გაწევა, ეს არის რთული პროცესი. რა ადამიანები, მათ შორის ქალები, შეხედულებებს ძალიან ძნელად იცვლიან, ხო? ადამიანი უნდა დარწმუნდეს იდეების, იდეალების და შეხედულებების, ვთქვათ, სიკეთეში, უნდა ირწმუნოს ამ იდეების სიკეთე, უნდა მიიღოს ეს იდეები და შემდეგ უნდა გავრცელოს, ხო? ეს იდეები და ეს პროცესი მიდის და ეს არის ძალიან ნორმალური პროცესი. მე უბრალოდ მიკვირს, რატო აღიქმება ეს პატრიარქატი. თანასწორობა რატოა პატრიარქატი? მე შევწდებილებას დავხმარე. ჩვენ ხედავთ, რომ ხოლმე რომ როგორი
ეს აუცილებელი არის თქმა იცი რომ პოლიტიკოში არ ამბობს რა არა მესმის რომ ამბობთ ახლა მაგაში რა ყოველთვის ტელევიზიაში რა ხდება ეს პოლიტიკი შემოსნობელია ოკეი მამაკაცებს დარჩა გძნობა იმის რომ ის ძველი უფლებები ჰქონდა ხედავ რომ ხალხობრივი უკვე მეტყვა არ გამოდის და ისე იყო როგორც არის უკვე ბაქანის ბარდავენ უკვე გამოიგებება ცხოვრება უკვე რა სწავაზობთ როგორ შევაჩეროთ მატრიარქს არა მე მაგასაც იმას ვიცადებ, ესე იგი, როგორც არის სასამართლოში, რომ პროკურორი წარმოთქვამს დაუშვა სიტყვას, იმას დამცველი ჭირდება, მე ვხედავ, რომ მამაკაცი დამცველი იყო აქ. ისეთი პროცესი წავიდა, რომ თითქოს ესე იგი, ყველაფერი მრავია მამაკაცებს, აი ტელევიზია ყავასკოჩში. აი ქუჩინაც იყო გადაცემა, რა თქმა უნდა, მოდელში გავახსენეთ, რომ აი იმ ვიდეო პროგრამას რომ უთხრა, შესანიშნავად პაატაპუჩი შესანიშნავი ასოთი იყო და ვერა ერთვის ეს პარტონებმა აი ვინც ის დარბაში ხო არ ვიცი ეგ არ მომისმენია თუ შეიძლება ძალიან ბოდიშს გიხდით რა სხვებსაც მიეცეთ აზრი თქვენი აზრი გასაგებია აბსოლუტურად მე გპასუხობ თამას რომ მე ამ პროცესს მატრიარქატად არ ამოქვამ მე ამ პროცესს ამოქვამ თანასწორობის და თანასწორუფლებიანობის პროცესად და აღვიქვამ ჩემთვის ნუ ისეთი გასაგებია, მაგრამ გაუგებარიც არის ამავე დროს, რატომ ეშინია ამ პროცესის გაუგებარი. მაგრამ ის ფემინიზმის და ემანსიპაციის გამიჯდა, რაღაც ურთიერთ მიმართება, რაღაც მაინც სხვადასხვა რამ არის, სხვა ემანსიპაცია. Ну, ведь это феминизм ехал, არის თეორია, ხო, ასე ვთქვათ, თეორია, ეს არის შეხედულება. ძალიან მოკლედ მოვითხრათ, რომელიც ამბობს, რომ ქალი იჩადება. და რომ ქალი არ უნდა იჩადება. და ემანსიპაცია არის პროცესი, რომელიც აი ამ ჩაგვრის წინააღმდეგ, ამ ჩაგვრის წინააღმდეგ. ზოგი უყურებს ემანსიპაციას, როგორც მამაკაცთან გათანაბრების არაუფლებებში როგორც ბიოლოგიური ანალიზი ეს უბრალოდ შიშებია იცით ყოველთვის იყო 19 საუკუნეში ასე იყო აი ეს დებატები რომელზეც გესაუბრეთ ხო ქალები როგორც კი გააქტიურდნენ საწყის ეტაპი ასე იყო რომ მამაკაცებიც წერდნენ სტატიებს ემანსიპაციასთან დაკავშირებით მაგრამ მე ეს ემანსიპირებული ქალები გამოჩნდნენ საზოგადოებაზე კონკრეტული სახელით და გვარით და დაეწყოთ შიშები მამაკაცებს და დაიწყო ეს რეზისტენცია, რომელიც ბუნებრივი პროცესია. და თანამედროვე საქართველოშიც ასე, ესე იგი, სანამ ქალი ფიზიკურად არ ჩანს, მამაკაცები აღიარებენ ქალის უფლებებს. მაგრამ როგორც კი ის ფიზიკურად ჩანს და ამბობს, აი მე ვარ ის ქალი, შენ რო უფლებებზე ლაპარაკობ. აი უკვე არის სერიოზული საკითხი. ეს პროცესი. ხელი აწევთ და თქვენ და შემდეგ თქვენ სკა. ეს განსაკუთრებით ქართული საზოგადოება მოუწოდებს წერილებს ემანსიპაციის და კანონპროექტების ისტორიული პრობლემები. ნიკო ნიკოლაძე, სერგეი მესხი, ილია ჭავჭავაძე, აგაკი წერეთელი. ხო, პოტები რთული თემა არის. ესეთ რა ველოსიპედი რო არ გამოვიგონოთ, ეს არის გამოცდილი თემა. სამყაროს იმ ნაწილში, სადაც პოლიტიკური ესტაბლიშმენტი შეთანხმდა, რომ ქალები ვერ მოდიან, არ მოდიან კულტურული ნორმების თუ სოციალური რეალობის გამო პოლიტიკაში და რომ ქალების პოლიტიკური მონაწილეობა ეს არის ჯერთი სამართლიანი, ხო? საზოგადოების რაღაც პროცენტი, ნუ თქვა 50, 45 არიან ქალები და ისინი მონაწილეობენ 1%-ით, 2%-ით იმ ადგილებში, სადაც იგეგმება პოლიტიკა, რომელიც ყველას თანაბრად გვეხება. ქალებს მამა